ხელისუფლება, რომელიც უკვე საარჩევნო ნუმერაციას ებრძვის, აქვს თუ არა ცესკო სამართლებრივი საფუძველი უარი უთხრა სოცნებას ნომერი 7-ის მინიჭებაზე. საარჩევნო კოდექსის ინტერპრეტაცია, რომელიც დღემდე ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არც ერთ შემთხვევაში არ გამოუყენებია. ათელობით მილიონი ლარის ჯარიმა, დაყადაღებული ქონება და განულებული ანგარიშები, პოლიტიკური დევნა და აქტივისტების დაპატიმრება. ამ ყველაფერს დღეს საარჩევნო ნომრის გაუქმება მოყვა. ხელისუფლების მიზანია ქართულ ოცნებას მიენიჭოს ისეთი ნომერი, რომელიც ბიულეტენის პირველ გვერდზე არ მოხვდება. რატომ ეშინია მართლ პარტიას ციფრი 7-ის? ის რაც საარჩევნო კოდექსის მიხედვით დასაშვები იყო 2010 წელს, იმავე კანონიდან გამომდინარე დაუშვებელია 2012 წელს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებით კოალიცია ქართულ ოცნებას საარჩევნო ნომრად ციფრი 7-ის ნაცვლად 41 ნომერი მიენიჭა. თუ არჩევნებისათვის საარჩევნო ბლოკი შექმნეს ბოლო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე პარტიებმა, ბლოკის წესდებაში მათ უნდა მიუთითონ, რომელი პარტიის რიგითი ნომრით ისარგებლებენ. სხვა დანარჩენი ბლოკებისთვის რიგითი ნომრის მინიჭება განისაზღვრება წილისყრით. ეს არის სამარცხვინო საქციელი ცენტრალური კომისიის მხრიდან. ჩვენ ამ საკითხს ყველას გავაგებინებთ, ყველა საერთაშორისო დამკვირვებელს, სასამართლოში აუცილებლად შევიტან წარჩელს. იმავე კანონს ხელი არ შეუშლია ცესკოსთვის 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში რესპუბლიკური პარტიის ორი ნომერი ალიანსის საქართველოსთვის საარჩევნო ნომრად დაემტკიცებინა. როგორ მოხდა ერთის მხრივ რესპუბლიკური პარტიის ორი ნომრის მინიჭება ბლოკისთვის ალიანსის საქართველოსთვის, რომელშიც შედიოდა მანამდე საპარლამენტო არჩევნებში არ მონაწილე თავისუფალი დემოკრატების პარტია და მეორეს მხრივ როგორ მოხდა კონსერვატული პარტიის ნომერი 7-ის მინიჭება მეორე ბლოკისთვის, რომელშიც ასევე შედიოდა მანამდე არჩევნებში არ მონაწილე ზურაბ-ნოღაიძის პარტია. სასურველი საარჩევნო ნომრის მიღებასთან დაკავშირებით კოალიციის ლიდერები ეუთოს წარმომადგენლებსა და არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებს შეხვდნენ. არასამთავრობო სექტორი კანონის ბუნდოვანებაზე საუბრობს. კანონი მაინც ბუნდოვანი არის და ინტერპრეტაციის საშუალებას აძლევს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. მე ვფიქრობ, რომ ასეთ პირობებში არ იყო საჭირო, რომ შეექმნათ ეს პრობლემები ქართული ოცნებისთვის. ეს არის პრინციპში ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე, იმიტომ რომ კანონიდან ეს ძალიან ნაცვლად არ გამომდინარეობს. უბრალოდ უცნაურია, როდესაც 2010 წელს განსხვავებული ინტერპრეტაცია გაკეთდა და ამჯერად განსხვავებულ ინტერპრეტაციას ხედავთ. კოალიციის ახალგაზრდული ფრთის წევრებმა ცესკოს შენობასთან საარჩევნო ნომრად 7-იანის მოთხოვნით აქცია გამართეს, თუმცა აქციის შედეგი კოალიციისთვის 41 ნომრის მინიჭება აღმოჩნდა. ალბათ მათთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანია ეს ციფრები, ვიდრე შეიძლება ამას მიენიჭოს ზოგადად მნიშვნელობა. მე მინდა გითხრათ, რომ რა ნომრითაც არ უნდა გამოვიდეს ბლოკი, ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ქართული ოცნების წევრები აცხადებენ, რომ საარჩევნო ატრიბუტიკა 7 ნომრით არის დაბეჭდილი და ცესკოს გადაწყვეტილება მათ სერიოზულად აზარალებთ. ისინი ბრძოლის გაგრძელებას სასამართლოში გეგმავენ.